მოგესალმებით, მეგობრებო. ჩვენ ტრადიციის ამბებად დღეს ვატარებთ ტრენინგს პარტნიორებისთვის. მე გახლავართ მზია კიანსეხიძე, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი გახლავართ 2017 წლიდან ვარამ კომპანიაში. ხელმძღვანელობ საქართველოს გუნდს. საქართველოში არის ლიდერთა საბჭო, რომელიც მუშაობს მთელს გუნდზე, განვითარებაზე, კომპანიის ყველა სიახლეებზე. და ვართ კომპანიის სტრატეგიაში. ამ წლების განმავლობაში ჩვენ რაც ჩაგვითარებია ღონისძიებები, ყველაფერი უკავშირდებოდა კომპანიის სტრატეგიას. ოფიციალურად ევროპაში დავდიოდით და მიღებდით სწავლებას და განვითარებას. და დღეს საქართველოში არის რამდენიმე ექსპერტი, ბევრი მასტერის კვალიფიკაციით, ბევრი ლიდერი და ყველა ამ წარმატებულ ადამიანებს ყავთ გუნდი, რომლის მეშვეობითაც მუშაობენ, ასე ვთქვათ, ხო? ეს საქართველოს გუნდი განვითარებულია უკვე არა მარტო საქართველოს ტერიტორიაზე, არამედ უკვე უცხოეთში, სხვა ქვეყნებში. და ამ ქვეყნებში სხვათაშორის ქართველები არიან, მაგრამ საკმაოდ დიდი გუნდები ყავთ. ეს არის მაგალითად იტალიაში, ეს არის პოლონეთში, საფრანგეთში, ამერიკაში, საბერძნეთში, ისრაელში, თურქეთში, აზერბაიჯანში. და აი ასეთი სახით 12 ქვეყანას მოვითვლით ამ წლების განმავლობაში, ჩვენ რომ ვიმუშავეთ, როგორი შედეგები მივიღეთ, ხო? ჩვენ გვაქვს მეთოდი და სისტემა, რომლითაც ასეთ შედეგებს ვაკეთებთ კომპანიაში. ამაში ძალიან დიდი მხარდაჭერა გვაქვს კომპანიის დამფუძნებლების, კომპანიის დირექტორთა საბჭოსგან. რატომ? იმიტომ რომ მათ აქვს შემუშავებული პროგრამა და სისტემა შემუშავებული, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ამ სისტემის მეთოდით ჩავთვლოთ ძალიან ბევრი პარტნიორი ჩვენს ორგანიზაციაში და ასეთი სახით წავიდეთ წინ. მოგეხსენებათ, რომ ჩვენს კომპანიას აქვს ესეთი სტრატეგია, რომ მოვიზიტოთ ინვესტიციები, გავაკეთოთ, ვთქვათ, ან განმადების სისტემით, ან ფონდში შევიტანოთ თანხა, მოზიდული ინვესტიციები. და მოზიდული ინვესტიციების რაღაცა პროცენტი, 15% მინიმუმ პირადი მოზიდული ინვესტიციიდან შედის ჩვენს ბიუჯეტშიც. მაგრამ ამ სისტემას აქვს ორი მიმართულება. ერთი არის სიღრმისეული განვითარება ორგანიზაციის გაზრდა და მეორე არის აი ეს არის მაგალითად ორგანიზაციის გაზრდა და მეორე არის მაგალითად მზის ფორმის ასე ვთქვათ რეგისტრაცია, როდესაც ყველა ადამიანი არის პირადი თქვენი რეკომენდირებული, პირადი თქვენი მოწოლე და პირადი გულით ყავთ რეგისტრირებული. ეს ნიშნავს, რომ აქ შემოსავლები ძალიან დიდია, თუ თქვენად მოითვლით 10-20 ადამიანს, რომლებიც ყოველთვიურად იხდის თავის განმადების სისტემაში ან ერთიან გადახდას აკეთებს, ასეთ შემთხვევაში შემოსავალი 15%-ია თქვენი ამ მოზიდული ინვესტიციებიდან და ეს არის საკმაოდ მომხიბვლელი, მინდა ვთქვა. მეორე ძალიან მომხიბვლელია, იმიტომ რომ თუ კი ჩვენ სწავლობთ, ვითარდებით, მასწავლეთ ჩვენს ახალ პარტნიორს, მასაც ვამითარებთ. შემდეგ ეს ადამიანი ასწავლის თავის პარტნიორს, ეს ადამიანი ასწავლის თავის პარტნიორს. აი, აქ არის უფრო მეტი გარანტიები ბიზნეს ორგანიზაციის და აქ უკვე შესწავლილი სისტემა, შესწავლილი მეთოდი და სისტემა ყალიბდება და ეს სისტემა ბევრად უფრო გრძელვადიან პერსპექტივებზეა გაცვლილი. და აი, ეს სისტემა არის უფრო, ასე ვთქვათ, ახლებისათვის, რომლებიც ერთობიან პროექტში აკეთებენ ინვესტიციებს და ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ ფიქრობენ, როგორ ორგანიზაცია შექმნათ თუ ისევ თვითონაც იგივე გააკეთო, რა ვთქვათ, აი მალექსიმ გააკეთა, ხო? მოკლედ, რომ ვთქვათ, ორივე მიმართულება ძალიან, ასე ვთქვათ, მოწონებულია, გამოცდილია უკეთლების განმავლობაში და ფაქტიურად ამ შედეგებზე არც ვილაპარაკებ, უკვე იმდენად არის აპრობირებული ეს მეთოდი. პირველ რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ვიწვევთ ჩვენს პარტნიორებს, უფრო სწორად ჩვენ პარტნიორებთან ერთად ვიწვევთ სტუმრებს. სტუმრების მოწვევასთან დაკავშირებით მინდა თქვა, რომ უმნიშვნელოვანესია, როდესაც ჩვენ ვერ ყვეოდეთ და მოგწონდეს და გვიყვარდეს ჩვენი საქმიანობა და ჩვენი პროფესია, ჩვენ რასაც ვაკეთებთ, უნდა გვიყვარდეს ეს საქმე. ამავე დროს ფაქტიურად, როცა ადამიანი შენ გისმენს, ხედავს როგორი ენთუზიაზმით ხარ ამ პროექტში, როგორ ელოდები განვითარებას, როგორ იმედი გაქვალიდები დღეს, ისინი მოყვებიან სწორედ ამას. შეიძლება პროექტი ბევრს მოსწონდეს, შეიძლება უამრავს საკითხში ამერკოდეს, ამერკოდეს, მაგრამ რეალურად ადამიანები მოყვებიან ჩვენს
ასე თქვა, რეალურად ადამიანები მოყვებიან ჩვენს ნდობას და ჩვენ გვენდობიან და ამიტომაც მოდიან ჩვენთან ერთად და იწყებენ მუშაობას, ხო? ამიტომ პირველი ნაბიჯი, რასაც თითოეული ჩვენი პარტნიორი აკეთებს, ეს არის დაპატიჟების სისტემა და ჩვენ აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ დაპატიჟება შეიძლება იყოს როგორც ნაცნობთა სიიდან, ასევე შეიძლება იყოს რეკომენდაციებით, ასევე შეიძლება იყოს არამარტო ნაცნობთა სიიდან, არამედ ლიდო გენერაციიდანაც. ლიდო გენერაციიდან დღეს ძალიან აქტუალური თემა არის ეს და ლიდო გენერაცია ამ თემებზე კარგად მუშაობს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დღეს ამ პროგრამაში შემოდის უამრავი ახალი ადამიანი სოციალური ქსელებიდან და ისინი ინტერესდებიან პატარა რეკლამით, ესეც კომპანიის დამსახურება რა ის სისტემა, რომელსაც ჩვენ ვაპარავთ, რომ კომპანიას აქვს უდიდესი უძლიერესი სისტემა, რომელიც საშუალებას აძლევს ნებისმიერ ადამიანს უნდაც უცხოს გაერკვიოს ამ საკითხში, მოინდომოს და შემდეგ უკვე ლიდერთა საბჭოდან წევრები ჩვენ ყველანი მეხმარებით ამ ადამიანებს რომ გაერკვიონ დეტალებში. დეტალებში გარკვევის შემდეგ ისინი ხელმოლობენ გადაწყვეტილებას. ასეთი უნიკალური პროექტი, ინოვაციური, ახალი, 21 საუკუნის კომფორტული და ასე შემდეგ, ასეთი პროექტი, რომელიც ყველა ადამიანს ნებისმიერ სთავაზობს, რომ მიიღოს თანამონაწილე ამ ტექნოლოგიების, ასეთი პროექტი დღეს საქართველოს ბაზარზე არ არსებობს. ასეთი შემოთავაზება, ასეთი პროექტი დღეს არ არსებობს, ხო? აქ მინდა გითხრათ, რომ პირველი ნაბიჯი არის გაუბედო და დაპატეჟო, მაგრამ მეორე ნაბიჯი არის უკვე მე მას როგორ ინფორმაციას მივაწვდი. რამდენად ვიქნები კომპეტენტური ამ ინფორმაციაში, რამდენად სწორად ვსაუბრობ, რამდენად სწორად გადავცემ, რამდენად მაქვს სწორი უკუ კავშირი ადამიანთან, რომ ის გაერკვიოს დეტალებში. ეს ერთი. მეორე, რომ მას გაუჩნდეს ენთუზიაზმი, გახდეს ჩვენი პარტნიორი, თანამშრომელი. მესამე, გაუჩნდეს მას სურვილი, იყოს არა მარტო თანამონაწილე და ინვესტორი, არამედ იყოს ჩვენსავით აქტიური პარტნიორი. გაუჩნდეს მას სურვილი თვითონ ისწავლოს და ტრენინგები გაიაროს და განვითარდეს და ასევე ასწავლოს სხვასაც. ესე იგი თვითონაც გახდეს ტრენერი. გაუჩნდეს სურვილი გახდეს სპიკერი, გამოდიოდეს და ატარებდეს პრეზენტაციებს. ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, საქმიანობა შეიძლება ჩამოთვალოთ ჩვენ სფეროში, ამ პლატფორმაზე, Skyward Community-ში, რომ ადამიანმა თავისთავად აქ სადმე იპოვოს. ძალიან საინტერესო შეთავაზებები გვაქვს მეგობრებო, დღეს სწორედ ამ ნაბიჯზე ვისაუბრებთ ჩვენ და აი ეს მეორე ნაბიჯი, ყველაფერი რაც არის ლაბარაკი ვებინარზე. ვებინარი ემსახურება პრეზენტაციას, ტექნოლოგიების პრეზენტაციას, ბიზნეს შეთავაზებების პრეზენტაციას, კომპანიის და ასე შემდეგ, მაგრამ არის კიდევ პრეზენტაცია, რომელშიც შეიძლება ჩვენ ჩავფთოთ ის ინტერესები, რისი ინტერესებიც მაქვს მე. ჩემი ინტერესები იყო ბიზნეს განვითარება ამ პლატფორმაზე. და მე დავინახე ძალიან საინტერესო თემა, მოთხოვნადი თემა და მოთხოვნადი პლატფორმა, რომელშიც დღესაც მე ხედავ, რომ კომპანიის საიტზე იდება მუდმივად ვაკანსიები. ანატოლი უნიცკი მუდმივად აწლებს განმავლობაში ეძებს ახალ თანამშრომლებს, თვითონ ბელორუსიაში, მინსკში ამ წარმოებაში სამუშაოდ, ეკოტექნოპარკში სამუშაოდ, დუბაიში სამუშაოდ, სარჟეს ტერიტორიაზე. ცელდება და ვითარდება კორპორაცია, რომელიც ითხოვს კადრებს. და ამ კადრებში შესაძლებელია, რომ თითოეული ჩვენთანაც კი მოხდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საქმისკურში პირდაპირ პირველ პირთან და პირდაპირ ვართ საქმისკურში რა ხდება პლატფორმაზე. პირველი ახალ ინფორმაციას ვიგებთ ჩვენ, ხო, ინვესტორები. აი ამ მეორე ნაბიჯში ძალიან მნიშვნელოვანია იმდენად კარგად გარკვეულობთ, ვის რას თავაზობთ, რომ ვიცოდეთ, თუ ადამიანს ინვესტიცია არ უნდა, რა შეიძლება შეთავაზოს, სწავლება შეთავაზოს, განვითარება შეთავაზოს, თუ მოგზაურობა შეთავაზოს, თუ აქციებში გამარჯვება შეთავაზოს, ბევრი შეთავაზებები გვაქვს. თავარია ჩვენ მოვასწროთ და შევძლოთ მას გადავცეთ, ჩვენ სტუმარს გადავცეთ ყველაფერი ის რაც კომპანიის ამ შეთავაზებები და მან გააკეთოს არჩევანი, იპოვოს თავისთავად რომელიმე ნაწილში მაინც. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ესე იგი, თუ კი ჩვენ ახლა
მეორე ნაბიჯი გავიარეთ ადამიანს მივეცით ინფორმაცია და მან გააკეთა არჩევანი, მესამე არის უკვე შემდეგი ნაბიჯი, როდესაც ჩვენ ვიმჟერათ იმ საკითხებზე თუ რა მიმართულებას ირჩევთ თქვენი სტუმარი. კიდევ მეორე, მიმართულებები არის მრავალფეროვანი. შეთავაზებები და წინადადებები არის მრავალფეროვანი. მთავარია ადამიანი მიხვდეს, რა არის მისი. რა ნაწილში უნდა იმუშაოს, რა ნაწილი ამაში საინტერესო, რომელი კუთხით შეიძლება ამ კომპანიაში თანამშრომლოს, განვითარების კუთხით, მოგების კუთხით, დივიდენდების კუთხით, ინვესტიციის კუთხით, თუ რომელი კუთხით შეიძლება რომ ამ თანამშრომლოს. ამიტომ ჩვენ აი ამ მესამე ნაბიჯზე აუცილებლად ვარკვევთ აი ამ სიტუაციას. მეოთხე ნაბიჯი არის უკვე მისი გადაწყვეტილებები. ან ხდება ინვესტორი, ან ხდება ინვესტორი პლუს კიდევ სხვადასხვა მიმართულებები, რომელსაც ისაერთებს. ამ ყველაფერი რაც მას მოსწონს, ხო? აი ასეთი სახით გადავდივართ უკეთ შემდეგ სიტუაციაზე. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ, რომ თითოეული ადამიანი, რომელიც ხდება ინვესტორი და რეგისტრირდება, მასთან აი ეს დეტალები ყველაფერი გასავლელი გვაქვს. უნდა გავარკვიოთ მისი მიზნები, უნდა შევეხოთ მის არასრულ წრეს. აუცილებლად დავდგმოთ დრო მასთან ერთად, რა დრო უნდა დავხაზოთ ამ საქმიანობაში, უნდა ვასწავლოთ, რა თქმა უნდა, როგორ მოვიწვიოთ, ვასწავლოთ პრეზენტაცია, როგორ დავეხმაროთ და დაუდგეთ ხარში და როგორ გავცეთ ყველა კითხვაზე პასუხი, რაც მას გაუჩნდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ასევე, როგორ უნდა დავდგმოთ მიზნები სისტემის მიხედვით. მაგალითად, აი აქ წერია smart სიტყვა. ეს ნიშნავს, რომ უნდა იყოს კონკრეტული და გასაგები. ეს პირველი ესი უნდა პასუხობდეს კითხვაზე: ვინ, რა, სამ, როდის, რა მერე, შემდეგ რა იქნება, რისთვის იქნება და ვისთან ერთად იქნება, ხო? მეორე ეს ნიშნავს, რომ ენი ნიშნავს, რომ უნდა იყოს გაზომადი ჩვენი მიზნები და უნდა ვიცოდეთ რითი და როგორ გაზომოთ. უნდა იყოს მიღწევადი ჩვენი მიზნები, აქტუალური ჩვენი მიზნები და უნდა იყოს შეზღუდული დროში. დრო უმნიშვნელოვანესი ნაწილია ბიზნესისთვის, ამიტომ დროს ძალიან ინტენსიურად გაიქცევა. თუ მაგალითად პატარა მიზნებზე ვილაპარაკეთ, პატარა მიზნებზე, მაშინ ეს პატარა მიზნები უნდა იყოს 5 წლიანი, უნდა იყოს 1 წლიანი, უნდა იყოს 6 თვიანი, 1 თვიანი, 1 კვირიანი და ყოველდღიური. თუკი ჩვენ ამას განსაზღვრავთ, რა გვჭირდება ამ მოკლე პერიოდში, ამას ყველაფერს, მოკლევადიან და გრძელვადიან მიზნებსაც ყველაფერს ვიწერთ ჩვენს დღიურებში, რომელზე აუცილებლად უნდა შევადგინოთ და გამოვეყენოთ. მიზნებში, მეგობრებო, ახალ პარტნიორებთან ერთად დაგეგმეთ კვალიფიკაციები. იმიტომ რომ ჩვენს კომპანიაში ეს ქაიბორდ კომპანიაში, იმისათვის რომ მივახციოთ ჩვენს ოცნებებს და მიზნებს, ამისათვის საჭიროა რაღაც დონეების გადალახვა, ეს იქნება ლიდერის კვალიფიკაცია, ეს იქნება მასტერის კვალიფიკაცია და შემდეგ ექსპერტის, რომ თქვენ იცნოთ რას იკეთებენ მოა კომპანიას ბოლო ჯამში. პერსონალური პირადი ქსელი ასე გამოიყურება. ჩვენ შეგვიძლია რას შევკვეთეთ ახალ ადამიანს, რომ აი ეს ახალი ადამიანი რომელიც მოვიდა, ჩვენ მას გავაკეთებინოთ ორგანიზაცია. მაგრამ ეს ორგანიზაცია უნდა შექმნას მან ჩვენი დახმარებით, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენი დახმარებით, მაგრამ თავისი ნაცნობებით, თავისი რესურსებით, ჩვენი დახმარებით და თავისი რესურსებით. აი აქ ეს ადამიანები არიან უკვე ამორჩეული იმისათვის, რომ შეიქმნას პერსონალური გუნდი და ეს ადამიანები არიან შეჩული იმ სიმაღლეზე, სიაზედაც ეს პიროვნება მუშაობს ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენი დახმარებით და ის არავითარ შემთხვევაში, მარტო ამ შემთხვევაში არ არის. მუშაობის პროცესში კარგი იქნება, თუ გამოიყენებს სავიზიტო ბარათებს. ეს უკვე აქტუალური გახდა, ვიდრე პანდემიაში იყო. და როგორ იწყება საწყისი თქვენი წარმატებისა, რა იქნება? პირველი საწყისი ეს არის შევქნათ ქსელი სია კონტაქტების. მეორე, გამოვყოთ ადამიანები ჯგუფებად ამ სიიდან და მესამე, გამოხორციელოთ სატელეფონო ზარები. სად შეიძლება და რას ფერობა შეიძლება სატელეფონო ზარის განხორციელება? ვისთან შეიძლება, რომელ ადამიანებსაც შეიძლება, რომ ეს ჩვენ გავაკეთოთ. ეს არიან კონტაქტები ხალხი,
სპორტის, სპორტზე როარ დაკავებული, ყოველდღიურ რეჟიმში ვისაც ხვდებით, შეგულებაში ვისაც ხვდებით, Facebook-ზე ვისაც ხვდებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ყველაფერი არის ჩამოყალიბებული და შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ. ხო? საუკეთესო სტარტი იქნება თუ თქვენ ამას გაივლით ამ ბიზნეს სტარტს, გაივლით თქვენ საკუთარ ოჯახის წევრებთან ერთად, იმიტომ რომ ყველაზე უსაფრთხო გარემოა იმისათვის, რომ თქვენ იმაზეშოთ. შეცდომების დაშვების შემთხვევაშიც ისინი გაპატიებენ და არ იქნება პრობლემა, ამიტომ უცხო ადამიანებთან მუშაობას თავიდან ჯობია რომ ოჯახის წევრებთან გავიაროთ ეს ყველაფერი. და თვითონ ახალ პარტნიორმა უნდა ეცოდეს, როგორ შეარგინოთ გეგმა თავისი ერთკვირიანი მუშაობის, თუნდაც ერთკვირიანი, იმიტომ რომ აუცილებლად საჭირო ყოველ კვირაობად ახალი გავაკეთოთ. იმუშავეთ თქვენ სიერთან ერთად და გეგმით, რომ და ყველაზე მთავარი ნაწილი თქვენი მოღვაწეობისა უნდა დააფასოთ. არავითარ შემთხვევაში არ უგულება ოთის, თქვენ რა უნარებიც გაგაჩნიათ. თუ კი ამას ყველაფერს ჩვენ გავაკეთებთ სისტემატიურად, ესე იგი ჩვენ ვახწევთ, რეალურად ვახწევთ შედეგს. დაგეგმეთ თქვენი დრო, ჩაატარეთ პირადი პრეზენტაციები, გააფორმეთ ახალი ადამიანები და მოიწვიეთ ისინი ვებინარებზე, ტრენინგებზე და პრეზენტაციებზე. მიაღწიეთ ხალხის გაზრდა, ხალხის რაოდენობის გაზრდას ვებინარებზე. იმუშავეთ ადამიანებთან, რეგულარულად ჩაატარეთ შეხვედრები ბიზნეს პარტნიორებთან თქვენ სტრუქტურებში. ჩართეთ ამ სწავლებებში, ქსელური მარკეტინგის სწავლებებში ხალხი, ადამიანები და შედეგად თქვენ რას აღწერთ? თქვენ აღწერთ წარმატებას, კარიერას და ერთხელ და საბოლოოდ, ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვიტავთ თქვენ ფინანსურ პრობლემებს. აი ეს არის ყველაფერი, რასაც მიაღწევს ადამიანი რეალურად ასეთი პროცესის შემდეგ. რაც შეეხება დაბადებას, აქ ადამიანები სხვადასხვა ფერით არიან აღნიშნული. იმიტომ რომ სხვადასხვა კატეგორიის, სხვადასხვა წრის, სხვადასხვა განათლების არიან ეს ადამიანები და ამიტომ ეს აღნიშნული, თუმცა ინტერესები რამდენადაც ერთია და კომპანია ერთია, ეს ადამიანები ერთიანდებენ რაღაცის გარშემო, ხო? ეს არის პროექტი, ეს არის უნიცკი, ეს არის მისი აქციები და ასე შემდეგ. საუკეთესო რჩევები როგორ უნდა აღწყოთ ურთიერთ დამოკიდებულებები, ხო? პირველი როგორც არის, ეს არის ლაპარაკის დაწყების თანავე უნდა გქონდეთ ნდობა იმ ადამიანის. თუ გაქვთ დაუკმაყოფილებლობის გრძნობა, როდესაც პრინციპიალურად მოქმედებს ეს შედეგზე ნებისმიერ საუბრის დროს, როდესაც აი ეს ურთიერთობების რაღაცა არ გაქვს უფასოდ შეფასებული, ხო? შეადგინეთ, შექმნით კომფორტული გარემო და სიტუაცია ამ მოლაპარაკებისათვის. მისთან ერთად თქვენ ასახლო გადაწყვეტეთ, ხო? რაც შეეხება ტელეფონის ეტიკეტს და საუბარს, შექმნით ისეთი გარემო, რომ თქვენთან ერთად მოლაპარაკეთ, თქვენ ლაპარაკობთ ტელეფონებზე, ასეთი საფრთხე მოლაპარაკე მათ ვერავინ ვერ ნახონ და თქვენ იქნებით ერთადერთი, ვინც ამას შეძლებს. დაილაპარაკეთ ნელა და გარკვევით. ეს არის ნორმალური. თუ თქვენ ცოტას მაინც ხომერად აკეთებთ ამას, მაშინ უნდა წინასწარ ეცოდეთ მისთან ერთად, როგორ გააკეთოთ, ხო? იყავით ყველაფრის ზად. რაც არ მოგითხან, არა, ხო, მადლობა თუ რაღაც გეტყვიან. ყველაფრისთვის უნდა იყოთ მზად, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია. თუ მაგალითად ძალიან ხშირად, თუ ესე იგი მუცელად შეიძლება რომ გიპასუხოთ ადამიანმა ძალიან უხეშად, ნუ აგეშლებათ ნერვები, ნუ გაბრაზდებით ამაზე, მითუმეტეს ეს კლიენტი არ გაბრაზდეთ და არ უნდა ჩარჩეთ აი ამ გაბრაზებულ სიტუაციაში. ყველა ადამიანს აქვს ესეთი მომენტები ცხოვრებაში, რომ უნდა იცოდეთ ერთი რამ, რომ ესეც არის ბიზნესი, ეს არის საქმიანობა და ეს ხშირად ახლავს ბიზნეს საქმიანობებს, აი ეს ასეთი დამოკიდებულებები, ხო? იბატონო. და ყოველთვის იცოდეთ, როდესაც დაასრულებთ სატელეფონოზე ასეთ დაპატიჟებას, ხო? თქვენ მიიღეთ რაც მიიღეთ, მოგეთ ყოველთვის გინდათ, რომ
იყოთ მადლობელი იმისგან, რა თქვენ მიიღეთ. როდესაც მოწუნდება ადამიანები, რამდენად საუბრობს, როგორ ლაპარაკობს ასე შემდეგ, ის შემდეგ ხდება, რამდენად იყო ეფექტური მისი საუბარი თუ არა. ყოველთვის იფიქრეთ იმაზე, რომ თქვენს სანაცვლოდ წრეში დაიგზავნოს ელექტრონული ფოსტის მისამართით წერილი, რომ უფრო მეტი სერიოზულობა შეიძინოთ თქვენამდე თქვენს საკუთარ ბიზნესს, ვიდრე სადმე გადაგზავნოთ, ხო? და პრაქტიკა, თუნდაც ელექტრონული საუბრის პრაქტიკა არის სრულყოფილებისკენ სწრაფვა. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ სხვა ტელეფონ ოფციაში, სხვა სოციალურ ოფციაში შეიძლება კავშირი, იქ სადაც გაქვთ ძალიან დიდი ენთუზიაზმით აკეთებ ამას. ბოლოს და ბოლოს რა უნდა მოხდეს ისეთი კატასტროფა? ერთადერთი კითხავთ უარი კლიენტმა, მეტი არაფერი იქ არ მოხდება, ხო? ერთადერთი უარი. გახსნილი კითხვები მოსაუბრესთან. ძალიან ძნელი არის, როდესაც პირდაპირ გინდა რომ პასუხი გასცე ონლაინში ასეთ კითხვებს, მაგრამ ეცადეთ რომ გასცეთ, იმიტომ რომ ადამიანებს აინტერესებს თქვენი გამოცდილება და საუბარი. ამიტომ ეცადეთ ყოველთვის რომ პარტნიორებთან ქონდეთ ახლო კონტაქტი, ხო? რას ნიშნავს ზონდირებული კითხვები? ესე იგი ნიშნავს, რომ ადამიანს ამ კითხვებით რაღაც გადაწყვეტილებამდე მიიღო, 10-მდე წავიკითხოთ რა არის ეს კითხვები. ეს კითხვები საშუალებას მოგცეთ თქვენ გამოიწვიოთ კლიენტი უფრო ღრმა სალაპარაკო თემაზე და თქვენი კითხვებიც იქნება იქ. ზონდირებული კითხვები აჩენს და აღვიძებს თქვენს მოსაუბრეს, რომ დაწვრილებით მოუყვეთ მას ამ კითხვებიდან. კითხვები დაუსვათ დაწვრილებით, რომ ეხოთ პასუხი, ხო? ასეთი კითხვები გაძლევს საშუალებას გაიგო, რომ პირველი პასუხი არავის ყოველთვის მართალი, არავის სიზუსტე თანამიმებული. პირველი პასუხი ყოველთვის რაღაც ამაღელებელთან არის დაკავშირებული და რეალურად, ხო? საკმარისიც იქნება, რომ წერტილის დაეშვას იმ პირველი პასუხის დროს. და მიზანი, ზონდირებული საუბრების მიზანი არის დაეხმაროს ადამიანებს უფრო ღრმად, თუმცა მეტად დავარა და მანამდე ეფიქროს, ვიდრე დაიწყოს საუბარს, ხო? ეს აუცილებელი არის. ამიტომ ღია და დახურული კითხვები იმისთვის არის საჭირო, რომ თვითონ მიხდეს ადამიანის საით მიდის და ეს კითხვები მას ამაში მიეხმარება, ხო? და არის კიდევ დახურული შეკითხვები, მაგალითად თქვენ ყველაფერი გესმით, გაზეთაც მოსაუბრობ, ხო? მე მაინტერესებს და მინდა და გამეგო თქვენი განვითარების შესახებ, რომ ვიცოდე სწორად მესმის თუ არა ყველაფერი, ხო? იბატონო. ანდა ძალიან საკვანძო მომენტია, როდესაც ადამიანი სწავლობს როგორ უსმინოს სხვას. ერთი არის, რომ მე უკავშირდება და გავცეთან მაქს მოთხოვნილება რომ მე მისმინო, მაგრამ მეორე არის, რომ ადამიანი როცა მე მელაპარაკება, ანდა მე არ უსმენ, ესე იგი გამოდის, რომ არც მე არ მომისმენს არ არის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვისწავლოთ მოსმენა ჩვენი სტუმრების და კლიენტებისა. ეს პირველი. მეორე, ენერგიული ტონით უნდა ილაპარაკოთ და თქვენს ქმაში არ უნდა ისმოდეს ენთუზიაზმი, ოპტიმიზმი. არავითარ შემთხვევაში არ დაუშვათ, რომ იქ იყოს ნეგატივი. და იყავით პროფესიონალი, არ დაიკითხოთ ფურსალზე არაფერი და სცენარი წაიყვანეთ თქვენ თვითონ, საუბარი წაიყვანეთ თქვენ თვითონ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ფაქტურად ჩვენ ყველა დეტალებზე ვლაპარაკობთ, როგორ შეიძლება ჩატარდეს შეხვედრა და მიხვდებით, რომ ეს ძალიან მარტივია თითქოს და თუმცა პრაქტიკა საჭიროა. და ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის პირველად
რამდენიმე წუთით კომერციული საუბარი გაფედაზე. და დაიმასალეთ, რომ არავითარ შემთხვევაში არ ვებიცავთ თავზე, არ მოყვეთ საკუთარ პროდუქტებზე და არ მოყვეთ საკუთარ მომსახურებაზე. ეს ამ შემთხვევაში კი არა, ასეთ შემთხვევაში არ უშავს. პირველ რიგში ჩვენ დამახვილებთ პროგრამას, ეს არის იმიჯი, ჩაცმა და ასე შემდეგ, რომ ეს არის აუცილებელი. მოდით მივეხმაროთ ერთმანეთს და საკუთარ თავს უფრო მეტი პატივი ვცეთ. და გვემახსოვრება, რომ ჩვენ შევხვდებიან თავსაცმლის მიხედვით, რა გვაქვს ჩაცმული. ასე რომ ძალიან სიმპატიურად უნდა ჩაიცვათ. და უნდა გეტყობოდეთ აი ამ ასე ვთქვათ წარმატების იერის სახეზე რეალურად, ხო? როგორ გამოიყურები თქვენ. და შვიდი ნაბიჯი იცოდეთ, რას ნიშნავს წარმატებული გაყიდვები. ჩვენ ახლა ამ შვიდივე ნაბიჯის შესახებ შეგვიძლია ვილაპარაკოთ. ამიტომ დავისყოთ პირველად. დავანახოთ ჩვენს კლიენტს, რომ ინვესტიცია პროექტში არის ძალიან ჭკვიანი ადამიანებისა, მნიშვნელოვანი ადამიანების გადაწყვეტილებები. მეორე, მოუყევით თუ შეიძლება, მოუყევით თქვენს კლიენტს, რომ აქ არის რმა თემა და ამაზე პასუხისგებელი არიან ადამიანები, ვინც ამას გთავაზობთ, ხო? და შეგიძლიათ უსაფრთხოდ გააკეთოთ ინვესტიცია, ყველანაირი საფრთხის გარეშე. დასვით შეკითხები თქვენი მოთხოვნილებების და მიხედვით. ამ კლიენტის მოთხოვნილებების და მიხედვით. გაიგეთ, რა აღელებთ მათ. რა უნდა მას რეალურად სინამდვილეში. შეგიძლიათ რამდენიმე პრიორიტეტი, პრიორიტეტული პაკეტი, მიამადეთ მას თქვენი მიამადეთ მას თქვენი ხედვა. შემდეგ მეხუთე კითხვები. თქვენ ეს გაინტერესებთ, რა შესაძლებლობებია თქვენ რომელიც მოგიარკებათ, გეგმა რომელიც არის მაგალითად განმადების თუ ერთჯერადი გადახდის. ამითი დახურავთ კითხვებს. გააკვირდეთ თქვენთვის ფინანსური შესაძლებლობები თქვენი კლიენტის. გააკვირდეთ მას, მისთვის რა უფრო არის მნიშვნელოვანი. განვითარება თუ პროექტი და კომპანია, რომელი უფრო არის მნიშვნელოვანი. და ყველა ნაბიჯი აუხსენეთ სიტყვიერად, როგორ უნდა გაიაროს რეგისტრაცია. და მერე უნდათ მოდით დავიწყოთ. მოდით დავიწყოთ. კი ბატონო. რას ნიშნავს კომერციული საუბარი? პრინციპები: მოკლე, კონკრეტული, კონკრეტული რეზიუმე და რა არის სტრუქტურა ბოლოში. ხედვა, დასაწყისი კონტაქტში, კონტაქტის დაწყებაში პირველი შთაბეჭდილება, როგორ უნდა გამოიყენოს მეთოდები, რა მეთოდები უნდა გამოიყენოს, რომ გამოიწვიოს ნდობა. გავარკვიოთ, რა მოთხოვნილებები აქვს კლიენტს, კითხვებით და მოსმენით, კლიენტის მოსმენით. თქვენ გთავაზობთ გადაწყვეტილებას, არგუმენტაციას, როგორი ფოკუსით უნდა შევხედო ამ საკითხს, რა არგუმენტაციით რომ გადაწყვეტილება მიიღო. და არის ასევე ტექნიკა დახურული კითხვებისა. ძალიან ხშირად ხდება, რომ უნდა დავაჯამოთ საკვანძო ფაქტები, დავაზუსტოთ და შევათანხმოთ. რეგისტრაცია, ეს ვიცით, რა არის რეგისტრაცია, და დასრულებისას სერვისი ასეთი, რომ უნდა მივაქციოთ ყურადღება ამ ადამიანებს, ხო? აუცილებელი პირობა არის და როგორ უნდა დახუროთ მოლაპარაკება.
მოლაპარაკება სხურავთ როგორ მოლაპარაკება მოსაუბრესთან იხურება გაყიდვების შემდეგ, როდესაც ის მიყავს გადაწყვეტილებამდე კლიენტის. არასოდეს არ შეგეშინეთ შესთავაზოთ ბიზნესი. უნდა ვიკითხოთ ახალი შესაძლებლობების შესახებ და თანამშრომლობის შესახებ სისტემატურად და ყოველთვის. იმიტომ რომ თუ არ ვიკითხავთ არ გვეცოდინება რა არის ბაზარზე აქტუალური, ძალიან დიდი წარუმატებლობა შეიძლება ქონდეს ადამიანს. პირდაპირ კითხვა. როგორ უნდა გავერკვიოთ კლიენტის ინტერესებში? უნდა კითხოთ უბრალოდ, როგორ მოგწონთ თქვენს პროექტი? შეიძლება თქვენ რომ რეგისტრაცია დაიაროთ, როგორ უნდა დაიწყოთ თანამშრომლობა, რა პოზიციით დაიწყოთ? აი ეს უნდა გავერკვიოთ. ალტერნატიული კითხვებიც არსებობს. შესთავაზეთ ორი ვარიანტი და ის თქვენ გიპასუხებთ ყოველთვის ერთზე ის, რომელსაც დაახსენეთ, იცოდეთ რომ ის არის თანახმა. ჩვენ მოლაპარაკებას ვაწარმოებთ განმარტებაზე პირდაპირ ინვესტიციებში და დასაწყისში გავუკვირდით და გავივლით რეგისტრაციას. მე მომეხმარება, ესე იგი ადამიანი ის მომიწვია, ვისთანაც უნდა ვითანამშრომლო. დიახ, კითხვები პასუხებთან ერთად. ყოველი კითხვის შემდეგ კლიენტი ადასტურებს, რომ ეს დიახ, დიახ, დიახ. აი როგორი კითხვები შეიძლება იყოს, როგორც მახსოვს, თქვენ ეს ვარიანტი მოგეწონათ. რა თქმა უნდა, დიახ დაგეს. თქვენ მიეცით თანხმობა მაგალითად ამ ადამიანს საკითხზე. დიახ დაგეს. თქვენ რა უფრო მეტად გაწყობდა და ესეთი და ესეთი რაღაცა, უნდა გითხრათ დიახ. თქვენ დაინახეთ უპირატესობები, უნდა გიპასუხოთ დიახ. და ასე რომ თქვენ შეგიძლია გააკეთოთ ინვესტიცია, დარეგისტრირდეთ და შეიძლება ჩემი დახმარება არ გიდაგჭირდეთ. ასეთი ლამაზი შეკითხვებია და ასეთი ლამაზად შეიძლება დაასრულო ფაქტიურად შენი შეხვედრა. თუ კი შენ გადაწყვიტე, რომ ეს შეხვედრა უკვე დასრულდა თქვენი მოგებით. შეიძლება შედარებაც მოახდინოთ, შეიძლება ვინმესაც შევადა როთხო, ასეთი რაღაცა შეიძლება, მაგრამ ფაქტიურად ეს თემა ყველგან ყველას არ მუშაობს, ყველას მოსწონს ეს თემა, ყველა მუშაობს ამ სტრატეგიით და არ კარგავს კონტაქტებს თავის რეალურად იმ პარტნიორებზე, რომლებიც ჩამოვიდნენ, ხო? ასე რომ დღეს პრაქტიკული სამუშაოებისთვის ძალიან ბევრი გავიარეთ, კლიენტებთან დამოკიდებულების საკითხი და ასე შემდეგ. და ახლა მინდა რომ აი ამ სტრატეგიაში, რა სტრატეგიაც ახლა გვაქვს, აუცილებლად იცოდეთ არგუმენტაცია, რითი უნდა დაუმტკიცოთ ადამიანს, რომ რატომ არის მაინცდამაინც ჩვენი პროექტი საჭირო და სამფლობელიანი შენთვის, და აი აქ უკვე პროფესიონალური არგუმენტირებული ნაბიჯები შეიძლება რომ დავსახოთ. და ეს პროფესიული ნაბიჯები მე გვყავს უბრალოდ შედეგამდე. ასე რომ ასე. ყველა არგუმენტს აქვს თავისი დასახელება. დღეს ამით მინდა დავამთავრო ჩვენი ტრენინგის დღე. მაგრამ ასეთი სახით დაგემშვიდობოთ, შემდეგ ოთხშაბათამდე. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, კარგად ბრძანდებოდეთ.